მოგესალმებით ბიზნესო გენერალურიო მოვარშავ არამშულით კონსულტანტ აკრედიტაციის გარეშეს მორი გამოშვებას. ვარ თუ არა დაბლოკილი რუსთავი ორის და იმედის გასართობ შოუებში როგორც მონაწილე? მე მგონი რომ არა. ვიღაცებს გონიათ რომ კი. მოკლედ ამის გასარკვევად ძალიან მარტივი გზა არსებობს. წავალ ახლა ამ ტელევიზიებში და შევთავაზებ საკუთარ კანდიდატურას როგორც სტუმარს. ნახოთ რა გამოვა. ჩვენ მოვედით რუსთავი ორში. Pilotsat ახალ ოფისს გამარჯობა, აკრედიტაციის გარეშე ვარ. აქ შეიძლება გადაღება. ხო, აქ გადავიდა. ციგიტაშე. არა, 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 ეგეთი. რატო? ნუ ირა. ბატონო, რა ტელევიზიაში? ბატონო. ჩვენ არ ისის ამბობთ. ბატონო, მიულა, დამშვიდეთ, გას. არა, და ალბათ უნდა ჩვენ ხო აგი. მე მიიღებს, კარგი, ტელევიზიის დაცვა ხართ, ის ხო არ ხართ რა? კი, ვარ, მაგრამ ნუ ირა. ძალიან კარგი, ჩვენ დიდი ხანი ვიქნებით აქ ერთ 3 საათი დაველოდებით მას. თუ არ არიან, გადაიწყობა. გამარჯობა, გამარჯობა. ისმენთ, დიდი და გამარჯობებით. უსაფრთხოებიდანა. ამ ა, ძანკა. მე ვარ აკრედიტაციის გარეშე, გადაცა. თქვენ სახელმწიფო გვარი? კი, კი. გადაცემა. არა, არა, რა თქვა, რა გამორთეთ? მაშინ არ დაგელაპარაკებთ გამორთული კამერა? არა, რა გნებოთ, ვის დაუძახოთ? ვის დაუძახოთ? მაშინ დაგელაპარაკებთ კამერა? ხო, გაცეთ თქვენი მაგით. ხო და კამერებით თუ ხო და ვიდნებათ თუ გამოიყვანო. თქვენ სახელი? გიორგი. გიორგი. უკაცრად. გიორგი. ორი გიორგი. ბატონებო, მე ვარ აკრედიტაციის გარეშე და რაღაც საქმე მაქვს ან დირექტორთან, ან პროდიუსერთან, ან ვანო ჯავახიშვილის პროდიუსერთან, ან მაია ასათიანის პროდიუსერთან, ან დემნასთან, ან ხაბურზანიასთან. მოკლედ მაგათთან რა, ვინმე გამოვიდეს, ხო? და დიდი ბატონო, მე გაიხარე გეკაცვალე. დაგისწორეთ ხო? დაი. გამარჯობა რუსთავი ორო. სერიოზული დაცვა მაქვს, აი. მომწონს რაღაც იგზნობა ვინ არის მფლობელი ამ ტელევიზიის რა. ვინც არ უნდა იყოს მფლობელი ღმერთმა სიკეთეში მოახმაროს რა. გისმენთ გიორგი. მე პრობლემა არ არის, ცოტა დაუშვებ და შეგვიყვანს. კამერებით უნდა შემოვიდეს. კამერებით ვერა, უბრალოდ ფერადად პრობლემა. არა, ნუ იძგები მაშინაც, კარგი, პრობლემა არა. რომ თუ დაგველოდება გამოვალ ხო? ველოდები, თელი დღე აქ ვიქნები, დარწმუნებული ვიყავ, რომ თელი დღე აქ ვიქნები. მოდი ახლა, მოდი რუსთავი ორში მუშაობ შენ. კი? მოდი, მოდი, მოდი. რომელ გადაცემაში? Ну мы когда цемаши мучаушен, а? Экивокси. Ხენ არ გისმოთ? ძალიან ცუდი. სახიობი ნალექი. ხო და არ გისმოთ სამწუხაროდ. სახიობი ყოფილა. ვინმე დგავა კაპეპესთან და ვინმე გამოვიდა ჩემთან შესახვედრად, ან არქის პროდიუსერი, ან პროდიუსერის მოადგილე, რაღაცა უნდა გადავწეს საქმე მაქვს. კოლეგები ვართ და დავილაპარაკოთ. ჰა, კარგით. უშიშროებ შე თათბირი აქვს ეხა რა უნდა ქნან რა სერიოზული თათბირი აქვს რა მე ხათ ჩავს მომეწონა რუსთავი ორის დაცვის სამსახური რა შეხედე აი რაღაც აი ესეთი უნდა იყოს ტელევიზიის იმიტომ რომ ეს არის სტრატეგიული ობიექტი რა იმიტომ რომ ხელისუფლების სიმტკიცე დგას რუსთავი ორზე და იმედზე და ესეთი უნდა იყოს აბა რა მე რო დამიჭირეს იმ ტიპებს გვანან კუდის ტიპებს ძღოლებს არ ვერჩით. ეკმონტია ძღოლებს არ ვერჩით აკრედიტაციის გარეშე. გამარჯობა, მომისმინე. ეხლა რა მაინტერესებს? მინდა რომ შენ დაგელაპარაკო რა. შენ ხარ მაიას პროდიუსერი. ხო და ვсё, მოდი რა დაგელაპარაკები. ერთით დავჯდები რა მანქანაში. გვანცა კილოსონი არის მაია ასათიანის პროდიუსერი. თხოვნა მაქვს გვანცა? ხო. გირე კამერო არ უთხრა არაფერიო, ხო? კაი. კაი. გვანცა მოიშნე, თხოვნა მაქვს რა. მაიასთან მომიწვიეთ რა გადაცემაში. კიდევ ერთხელ. და კიდევ ერთხელ მაგარი ისტორია მაქვს. მე და მიშა რევოლუციამდე რო ვიყავით ერთად იმაზე. მართლა ხო გინდა თქვენთვის ხომ თავი? არა, ხუმრობის გარეშე. არა, არა. იცი რა, მიღებულია ესეთი აზრი, რომ თქვენ ხართ თარობის კონტროლის ქვეშ და აკრძალული ტიპების სია გაქვთ. მე არ ჯერა მაგის. მე არა მაქვს, არ ჯერა მაგის, ხო და იქნებ მომიწვიოთ რა. კარგი. მომიწვეთ? როდის მომიწვეთ? აი დაგირეკავთ. არა, მოდი პირობაა მე დავიღო. როდის როგორ გითხრა ეხლა? დაგირეკავთ. აი ერთი თვის განმავლობაში მომიწვეთ? არ ვიცი. გამივილი საკეთის მაიასთან. ხო და მაიასთან. და გეტყვი. რატო ხარ დაძაბულები ასე? რა მოხდა? კოლეგები არა, ვარ მიმხიარულოთ გავერთოთ რა. არა მაია, არა არ უთხრა არაფერი, რა პონტია. არა, ვინ არის ეს კაცი? იქ დაცვის ოფისია. ხო და მე რა პრობლემაა რა? ხო გადავწყვეტ მოგიწოთ რა, მოგიწევთ რა. ხო და აი ახლა უკვე გავაკეთე. შენ ახლა რა მაინტერესებს? ერთი ესეთი შეკითხვა. თქვენი ფლობელი ვინ არის, იცი? არა.
არის სიმფლობელი ვინ არის? მფლობელი ვინ არის არ ვიცი. ვა, ვინ უნდა იყოს ნეტა? იმას რომ მიმართო რომ რაღაცა იმას აქნას, გამიწიოს თანადგომა. კაი, კაი, დიდი მადლობა, სულ ეს იყო რა. ბუმერი არა ყავს და ღარიბი ტელევიზია ვართ, ესეთ მაგარი არა. ველოდები ვინმეს რომ გამოვიდეს, არავინ არ გამოდის, ა? არავინ არ გამოვა. არ გამოვა, ხო, რატო? რატო უნდა გამოვიდეს, კოლეგა ვარ, ა? ხოხალული ვარო, ყველა აქ შეკრიბეთ, რა, თქვენგენაც ვარ. აი ხარ, ერთად იყავთ, ერთად ვიყოთ, გამშობა, რუსთავი იქნება თუ მაესტრო, თქვენგენაც ვარ. არა, გიორგი, შეჭიჭიდე. გადამილე გიორგის თანაც რა. მე გამომიგზავნე ვერ რა, ფოტო. ნახა, ეთერში ნახა, ფოტო აი ყველაფერი იქნება. ისე აი მართლა ისე რო ჩამოვიდნენ ჩემი ყოფილი კოლეგები, რო დამელაპარაკონ, ჩემი გაზრდილები არიან, კი იცით, თქვენ ზოგიერთი. ხო, თქვენზე არის საშვი დაშვებული. თქვენ არ შედი. კამერა რო ავიღო და მე ძალიან ვერ შეგიყვანთ. ნუ შეჭედი. შემოკარო, კამერა რო ავიღო და კამერით შევიდე, ჩართული კამერით. კამერით არ შევიდე. ხო და აი გარი რა. აი გარი პრობლემა. მაეტროში შედი, შევკარო. კი. დავი. დავიდე. დღესვე წავიდეთ მაეტროში კამერით. არ დავდივარ კამერებით სამ. ხო. ხო, მაგას მოვა. გავწვალო, თქვენ მაეტროში მოვიდეთ, ჩვენ მან შემოვართ. შემიშვით ისე კამერებით, რა მოხდა რა, რას დავაშავებ ახლა? სუ კამერები არ არის აქ, ა? ალო, შალოვა რამიშვილი ისე. თქვენ შეიძლება დირექტორს ან თავარ პროდიუსერს ახლა ინფორმაციას გეტყვით და ჩაიწერეთ თუ შეიძლება და გადასცეთ. მოადგილე? აი, რომ მოვა რომ გადასცეთ შეგიძლიათ? კარგი, ესე იგი ჩაიწერე თუ შემო. ესე იგი 4 ელემენტი გვაქვს, 4. და 8 ჩიპი. და წერთ და ვიდგებით გალურჯებამდე აი აქ. ჩვენს გალურჯებამდე, რა თქმა უნდა. რაგაცინებს რა არის? დამცინი? ხო, მე დაგიარა. რატო გაი? მოდი რაკა შედა. აბა. იოხ, იოხ. მოდი, მოდი. მოდი. მოდი რაკა. რატო გოგიშვილი? ჩემო ძმაო, 202-ში რომ მუშაობდი. სიცხვილია რომ გარმიხარ ასე. რა დავაშინე ეს ჩემი ნაპოვნი კაცი, ხედა? ვაგზელებთ. აი, დაკავებული ეტობა, ეხლა ურეკავს რომ 4 ელემენტი და 8 ჩიპი აქვს მოწანილი. აუცილებლად დიდი როგორია კაცრავად. ჩემო ძმაო, მოდი რა. რა რა რა, რამდენი წელი ერთმანეთს ვისნოთ რა? მე რა მოხდა? მე რას გარბი ხარ, არტო? რა, რო გარბი ხარ? დავიერ ბა. შეხო რუსთავიორში მუშაობ. კი. ალეკო არის მახაზიშვილი? ალინახია. ვინმე არის? არ ვიცი. აი ეხლა თავს ნუ იმასვები ხა. ადი ეხლა ჩემო კარგო, ხარი? რო ვინმე ჩემი ყოფილი კოლეგა, იუმორისტი, რაღაცა გამოვიდეს საქმე მაქვს. პრობლემა ხო არ არის? აა თუნდახი კი არ არიან. ვიღაცა ხო იქნება დღეს ხო მოვლენ, ნუ ჩვენ აქვს საა. ჯერ არა. აბა ხო როცა მოვლენ. კაი, წადია უთხარი რომ აქაო რა. ჯერ არა, არა გავა. კაი. კაი, კაი. დემნა! კონდეს ხო? ბავშვიდან ვიცნობ დემნას. აუ, როგორ წეხავს რომ დემნა პასუხს არ ცემს რა. არა, რამდენი წლის წინ ვიცნობდი. დარდუბალას ვაკეთებდით ერთად. სხვა შესასვლელი ხო არა აქ ამას? არა, ბედო. ეს ერთია, ხო? აკაც არის შემოსასვლელი? როგორ არ არის, ახლა არ გააღეთ მანქანა ხო შემოუშვით. აკაც არის, ხო? მაშინ ერთი აქ დაველოდოთ და ერთი. როგორ არ არის? მეტმა ბევრი შემოსასვლელი მოგცეთ და გასასვლელი. რუსთავი არის უფროსო. ეგ უფროსი იყო? ვოლცვაგენის ჯიპით უფროსი იყო? აჰ, და ახერ ამდენი მაშინები. არა, ეხლა რომ შემოვიდა, იქნა შემოვიდა, მეორე შემოსასვლელი. ესეთი რაღაცა მოყვა, ალბათ ტყუილია, რომ შემოვარდნენო ვიღაცები და შალვა არამიშვილი მოსულიო და გაერთ არ გახვიდეთო და შეიძლება ეგეთი რამე მოხდეს? ვინმე შეიძლება ვინმესთან შევარდეს და უთხრან რომ შალვა არამიშვილი მოსული არ გავარდეთ? ტყუილია, ხო? დაგი. ოღონდ შეიძლება. ის მეორე გასასვლელიც ნახეთ. ხო, მეორე გასასვლელი. რა მეორე გასასვლელი? აი, კაი, ჭიშკარი ხო არის? გასასვლელი. რუსთავი ორის თანამშრომლობა გითხრა, რომ ეს კარები არ შედის იქა. რუსთავი ორში და არის მეზობლების და აბა ნახოთ რა.
ეს აი ხა ეს აშკარად ხო რუსთავი ორში შედის აბა სად შედის აი ეს სად შედის სად დაქვის თანამშრომლო რატო მარტყუებ არ არის ხა ისა და მე გავიგებ რატო რატო მომწარასწორი ინფორმაცია გამარჯობა როგორ ხარ მიჩიო აგიგზალავენ ხა შენ გადმოსვლას ნოთა როგორ ხარ მიჩიო თუ ვიღაცები მინდა და არავინ არ გამოდის შეხთან სალაპარაკოს კამერები შეიძლება გარდა ტელევიზიაში კი ვარ მე და ეგენის თან რას დახეა იცი რომ ვიღაცები შემოვარდნენ ჩვენთან ხო შალვარამიშვილი აკრედიტაციის გარშემო მოსულა და არ გამოვიდნენ აბა თუ აკრედიტაცია რა იღებს შემოდი ხო და ვინმე გამოვიდეს რა მაგარი ჩემი ძველი კოლეგები გამოვიდნენ დაურეკებენ მინდა ვარიღებენ ტელეფონს რა ვიცი რაღაც ცოტა ისე ხარ რა ეს უსტავე დასამხობელი რა კარგა თონცა არა ჯიგრები ხარ კი შენ მომისმე ახმშ ხო შენ. ნო. მოიცა ეს ძმურა. პრობლემი მინდა თქვენ. მე იქნებ იმას ჩარიჩო რომ. ეხლა არის ჩვენი პრობლემი. ვინ არის? გიორგი გეგეში. არა, ეს პრობლემი არ არის, კაცო. აბა ვინ არის? გიორგი გეგეში ძე არ არის პრობლემა. რა, შეჩევზე მეტი ცოდნა. ოშოში, ოშოში ვინ არის? რა ვიცი, ჯერ. გეგეში ძე არ არის მეცი. რა ვიცი, ასეა. არის, შე, არ დაინტერესებული ხარ რა, შე? კარგი ეხლა რა. არა, მაინტერესებს. არა, გაინტერესებს ხო. არ დაინტერესებული ხარ ვინ არის? პრობლემა რომ მეც მითხარ რომ მივიდე და ვიჩალიჩო რა. იცი რა საქმე მაქვს? შოუში მინდა მონაწილეობა მიიღო. ხო, რეიტან. რომელიმე შოუში მინდა? აი, სულ ერთია ეკიოკის კი რა, აი, მაიას და ყველასთან. არ მოგინდა რა, დაურეკე მაიას მე. ხო და არიღებს არა. ეკიოკში არ არის მაია ეხლა. ხო, სადაც არის? არა, გვანცას ვაპარაკე ფილოსოფიას. აბა, რომელი რომ მიხრა? თუ იცი, აი, ის იმიტომ ჩააწყო ეხლა. ხო, რა, რაღაცა შოუში მიიღო მონაწილეობა. რატო არა, რა შეიძლება? არა, როგორ არა, მაგრამ ის მე ჩაგიწო, რა, რომელი შეიძლება? ეკიოკში ეკიოქში ჩაგიწოვ მე. დავაი. ჩემი სახელია ფამილიას რომ ხარ. ო, კარგი. უთხრათ. კარგი, არ ცხელია თომა ჩაგელიშვილი. ზო, კაი კაცი. ისე პრობლემი კი უნდა იყოს შენ ვინ არის? ბიჭო, მე გითხარი ვინც ავიდა რა ვიცი. ეგეში ძე? წავიდო, ეგეში და სად სადის ეგა? სადის და აი მაესტროს ფერს. კარგი, მაგარი რესტორანი გვაქვს, იქ და იგზის. ბევრი, ხო, სუიგზი. ფერშიზი, ხო? ეგეში ძე ის გოებს. ფერში დიოგენე იდა. კარგი და დიოგენე, თომა კარგი. აი კინოს დაკეთები შენ. უსტავიორზე ვარ, ხა? მობელი არისი და. დააცუნოთ ხდებით თურებს რა. არ მიშოვნენ კამერებით, არ მიშოვნენ. და თან კამერებთან არავინ არ გამოდის. ინტრიგაზე ვარ მოსული. რა ინტრიგაზე ვარ, მოდი გაუმარჯოს. მიშა, მიშა, კაი კაცი, მომისმინე, რა ხდება, იცი? რაზე ვარ მოსული? თან წვენს, მოდი შევეფაროთ იქა რა. ნაკლი? ჰა? რა ნაკლი? არა, რა საკაცო და მაგაში როგორ გიქცაო? ბიჭო, რაზე ვარ სიმოსული? რაღაც ვანოს ვანო მინდა ნახო ვანოს პროდიუსერი რომ მაგარი რაღაცა კაი ისტორია მაქვს მოსაყოლი რა თქვენი გადაცემის რეიტინგის ფონდში კარგი რა მე და მიშა სააკაშვილის ა ძველი ამბები რაღაც ცვეთნო ისტორია ხო და ერთი წუთით რა დავილაპარაკები ხო ვიცი რა რაღაც ეძახები ხო რომ არ ელაპარაკო ბევრი ერთი წუთით ჩვენ მე ლაპარაკე რაღაც გასამხედროებული აი ეხლა მიიღოს ვანო ხო ხო და მოვიდეს დამელაპარაკოს რა ვანო ხო არ გითიშო კაჩელი ხო არ მოიღო ბაზარია ჩავიწერო თქვა მოდი არა მითხარი რა გინდა რა გძაბავთ რა რა იძაბებით თო კაი კარგი დაურეკავ დაურეკავ დაურეკავს მოვისმინე ხო ხო და მინდი რა ჩამიცხეთ რა ვერ გავიგე ახლა შოუში მონაწილეობა მინდა ვანო ჯავახიშვილის მე რა ხო ჩამიცხეთ რა აი ახლა გადაღება რო იქნება მოსტუმრად ძალიან მაგარი ისტორია მაქვს აი რეიტინგი ექნება რა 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 ხრი რა ხრი ვიგულად მინდა ბიჭო რა გინდა კაი ისტორია რომ მოყვე არ გინდა გიწყობ არ არის ხო და მომისმინე ცუდი სტუმარი ვიქნები მე ესეთი ვაფშე უნამუსო ვიხარ თუ არც ერთხელ არ დაბატიჟეთ ეგ არის უნამუსო შენ საშიში კაცი ხარ აბა მითხარი რა არის ეგ რატო არ საშიში კაცი საშიში კაცი რატო არ საშიში კაცი რაღაცებს ამბობ რაღაცა წამოროში შეიძლება ისეთი აი შუ ყველას გიცხოთ ტელევიზიაში შუ ყველას გიცხოთ ბაუჯა რა მშოვს ამას რაღაცა წამოროში შეიძლება ისეთი ერთი წუთი და ოპოზიციურ პოლიტიკოსებს ხოპავიერს შენ ოპოზიციურ პოლიტიკოსებს ხო და ისინი რა დაკვირვებაში შეგაიგოთ მე არ ვიცოდი მე არა ვარ მე არა ვარ ოპოზიციური იმაზე საშიში ვარ ოპოზიცია არ არის საშიში გიგანტა მიდი რა ძმურად მოდი რა ხო შუტკებს ხო წე აი რა შეკეთებს ამიტომ როგორ ეგ ისტორია მომაყოლეთ და მაგარი ისტორიაა რა. რომელი?
ეხა ხوار მოუყვები არა? მე და მიშა სამბო. მოდი ჯერ შენ გადაცემაში მოყევი. მე რე ნახვით მოყევი. შენ გადაცემაში თუ მოყევი, თქვენში გადაიქნე. მოკლედ, გეხვეწები რა. არა, ეხა ხუმრობის გარეშე მინდა რომ მიიღოთ თქვენ გადაცემაში მონაწილეობა. მე მგონია, ავაყენებ საკითხს. მე მგონია, რომ მე არ ვარ დაბლოკილი, კაცი რუსთავიოში. მეც მგონია. ხო და მიდი რა. ხო, მაგრამ მგონია. ა, ხო და. აი, ჯიგარი ხარ. მოდი. ეხა შენ გააკეთე საკითხი. რა მეტრებს წი? იქნებ სვანერაბული ჩარჩო. თქვენი მფლობელი ვინ არის? ვისი? ტელევიზია, ვისია, ტელევიზია. დირექტორი კი არ მაინტერესებს. აი, დირექტორზე უფროსი ვინ არის? შენ როგორც გაწყოს, ესეთი პასუხი გაგცე თუ მე როგორც მაწყობ. სულეთია. შენ როგორც გაწყოს. ამ თავრობის ვისია ეს ტელევიზია და ეს ქვეყანა? არა, არა, მართლა, ხუმრობის გარეშე. თავრობის ვარ არის, რუსთავი ვიცი. თავრობის არის. ვამბობ რომ ეს არა, ეს არის ტყუილი ჭორია გავრალებენ. მე რასაც ამბობ, მე ესე მგონია. იმიტომ რომ ეს თავრობის კაცი ხარ? მე? ხო. არის ციკაცი შენ რაღაც. არა, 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 ერთი ეს ნუ ხუმრობ რა, მართლა. არ ხუმრობ, არა, რაღაც. ვინან ფლობელი რო თხოვო დავჩამეხონ რა. ვისი ფლობელი? ტელევიზიის ფლობელი. ფლობელი რა შუაში რაღაც. ვანოს გადაცემაში გინდა შენ. ხო და ტელევიზიის ფლობელმა დირექტორი ვანოს მე ვეტყვი, გავიტან კვილები შესაძლოა. დაურეკო თავანოს რა. ეხლა, ეხლა რა შეიძლება. ბეატო. ეხლა რო ვანოს დაურეკო? დავახდება. მუშაობს და ციკაცო. აქ არის? გამოვიდეს რა, გამოვიდეს რა. ვანო გამოიყვანო? ხო, გამოიყვანა, გეხვეწები რა. ჩემ გან ვერ მიიღე რა. ხო, რაღაც დაიმახსენე. ვანო გამოიყვანა, გელოდი. ვანო ნაკლებად გონია რომ გამოიყვანო ახლა მე. რატო რა? გიორგი! გიორგი აფციაური! მოდი ერთი წუთით, მოდი. მომძანდი ერთი წუთით საქმე მაქვს. ორი წუთით მოდი რა. ორი წუთით მოდი საქმე მაქვს, კაცო. რა გჭირს იუმორისტი არა ხარ, მოდი საქმე მაქვს. რა? ზეგ მოხვა? რა ყונה გარბის რა არის? ესენი რა. ტელევიზიაში რატომ მუშაობენ თუ კამერების ეშინიათ? მინდა, რომ ვანო ჯავახიშვილის შოუში მივიღო მონაწილეობა. მე? ხო და რაღაცა უარზე არიან და იქნებ ჩამიწყო რა. ჩაგიწყო რა? ჩამიცხეთ რა. არ ტიდება ჩაწყობა. არა. ბაგეთ გარანტიას მაძლევ რომ მივიღებ მონაწილეობა. არა, გარანტიას ვერ მივიღებ. ხო, მაგრამ როგორ ვიგო რეიტინგული იქნება? რა? შენი სტუმრობა? ხო. ჩანსია, ყველა გადაცემა რეიტინგული აქვს მაგას, ხო ის? ხო და ჩემიცხო რეიტინგული იქნება. შესაბამისა. ნახე. ვინ? ხო, გეძახიანო რამე არის ლაპარაკო ზემეთ, ყველას ვისაც დაველაპარაკე. ესეთი სინდრომია თუ გეძახიან, გეძახიან. როგორ არა? ამ დღეზე მაგვიანდება. ხერტით და შენ ტელევიზიის მფლობელი ვინ არის, ხო არიცი? ანტონ კიბილოვი. ანტონ კიბილოვი დარწმუნებული ხარ? ვისი კაცია ეგა? ჩვენი. თქვენი როგორ? ჩვენ მართ თავრობის კაცი არ არის? არა, თავრობის კაცი არ არის. ანტონ ძირბას ტელემაყურებლებო, ჩვენ გავიგეთ რომ ანტონ კიბილოვი არის ტელევიზიის უფროსი. ახალი. ახალი? წავედი თქო. კარგად, კარგად. მეგობრებო. ძირბას ტელემაყურებლებო, ჩვენი ვიზიტი რუსთავი ორში არ ვიცი რით დამთავრდა კონკრეტულად. იმიტომ რაღაცები დავაბარეთ ვიღაცებს და გადასცემენ უფრო მაღლამდგომ ვიღაცებს და შედეგსაც შეგვატყობინებენ. აქსთან გამომდინარე, ამ ეტაპზე ჩვენ უკან ვიხევთ ხსნით ალყას. ვანო! მოდი ჩემთან. გამარჯობა. სათანადო. აა, გიპოვეკი არა. წამოდი ხე შემახანასთან, წამოდი. ძირბას ტელემაყურებლებო, აგრეთ არის გარეშე არის ვანო ჯავახიშვილი. დიახ, დიახ, დიახ. რამდენი ხანი გეოდეობა? არ ცოდი რომ მოსულიყავი რუსთავიოში? ვიცოდი. ეს ხო შენი მანქანაა? როგორი? აი ეს, შენი მანქანა, ხო იცი რა ქარი? დიახ. ძირბას ტელემაყურებლო, ჩვენ აღმოაჩინეთ სამართალ დარღვევა, სერიოზულად. აბაროგები. აი ვანოს კაცი თუ არა ხარ? აბა. ზატინონკებით, რატო დადიხარ? რატო დადიხარ ზატინონკებით? რატინოკები? რატო დადიხარ რატინოკები? არა, ყველას, ყველას აფხეკნიკო და შე რატო დადიხარ? გეტყვი. მითხარი, მითხარი. ჯერეთ ეს ეს სრული ინფორმაცია ვანოს კაცი. ხო, მაგრამ რატინოკებით რატო დადიხარ? რატინოკების გამო დამაჯარიმე ზუსტად ორჯერ. ხო და მე გიჟი ხარ, რა ფულს უხდი ამ სახელმწიფოს რა? არ უბრალოდ მართლა ვერ მომიცადე დილეთრო გაიო რა. აი, ეგ რა მე კარგად იყოს, მაგრამ ეხლა რა მაინტერესებს? შენ შენ შოუში სტუმრობს ხო არჩევ? დიახ. მიმიწვია რა. ძალიან მაგარი ისტორია მაქვს. მე და მიშა ადრე ახალგაზრდობაში რაღაცა გვაქვს, რაღაცა აა გაკეთებული თუ გამუჭებული და ძაა მაგარ ისტორიას მომიყვებდა. ეგეთი ისტორია არ მომწონს. რატო? არ მომწონს. კარგი, რაც მომწონს. შენ ხო იცი რომ მე მაგარ ისტორიას მომიყვები და არც ერთხელ არ ვარ შენთან ნამყოფი შოუზე და მინდა რომ მომიწვიო. აა მომიწვიო? აა მე მგონი რომ რეიტინგის კარგი იქნება. არ მომიწვიო. რატო? იმიტომ რომ ეხლა ისეთია, მე მგონი ყურებადი არ ახარ. არა, მე მგონი ვარ.
Ara, reytinguli ara var, ara. Şeyleba reytinguli çarxar, magal, qurebadi ukhro. Anu, mero khalsi naqas ustavis, etesi ar moitsoneba. Şeyleba moitsone, ragas gartul kategoria. Koda mere iseti khalsi mokas, qela qurebadi, ya, zogs arjobi var. Sa ragisakhelo, ekhla. Zogs arjobi var, egre aras. Anu, şansı ara, mak şen şovşi moqvedre is. Ra unda gavaketo ro şen şovşi moqvde. Çemi amotsana dvirpostel moqvro ro moqvde ai am imedisa Rustavi oris şovşi. Izakhia ro blokaveno es mi amjera. Ara, da blokobi ege. Khoda midi ra tsmura, tsveli mtetovis khatre. Es çemi gadasatsqotia, sheleba moqvide, sheleba ar moqvide. Khoda tkho, shen gadasatsqoti ro ar. Ჯერ ესე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ დაგეგმინე მაქვს რაღაცა გარკვეული პერიოდი. ხო და რამდენ ხანს შეგაწუხო კიდე? დაახლოებით შემაწუხე ალბათ ერთ თვენახევას. თვენახევაში, კაი. შენ ფლობელი ვინ არის შენ ტელევიზიაში? ჩემი ტელევიზიის ფლობელი არის ბატონი გოგი გიგეში. ეგ პატარა პროცენტი, დიდი პროცენტი ის არის. დიდი პროცენტებზე ალბეთ იმის. იმიტომ რომ იმას უნდა თხო. თხო რომ მე ხო და მითხარი ვინ არის გეცადინება შენ? სიმართლე რომ მითხარ არის. არა, ხო და აი. კაი, კაი, კაი. ეს გამოცვალე, ეს არ ვარ და. არ შეიძლება ესა. კანონს მო არ გვევ. გეუნებით აი მაჩვენი, ფიტარი მაჩვენი. გადახდილი მაქვს. რამდენი გაქვს გადახდილი? ხელფასი რამდენი გაქვს? ხელფასი მაქვს 300 ლარი. მე რამდენი გაქვს 300 ლარი? ასე ცოტა ქონია ხელფასი. ხელფასი მაქვს 300 ლარი. აგინე, შენ შენთვის რამდენი გაქვს? 300 ლარი. არა, არა, კაი, გაიხარე. კაი, გეხოცები დაფათ შეიფიქრე მაგაზე რა. გავადრო და შენ გავადრო. ჩემს გადაცემაში. დიფას ტელმაყრელო ეს ხო აღიმე კამერას. კამერას ხო უძი მე. კარგად. ძირფას ტელემაყურებლო, მისცემ ჩვენ მიზანს მივახციოთ, ჩვენ მოვედით ტელეკომპანია იმედის Night Show-ს, ღამის შოუს ოფისში. გამარჯობათ. აკრედიტაციის გარეშე კამერები თავართ, აქ გადაღება არ შეიძლება კამერებით, ხო? ძალიან გთხოვთ, ესე იგი, Night Show-ს ოფისის პროდიუსერი, ან ნანოკას შოუს ოფისის პროდიუსერი, ან ვინმე თუა, გამოვიდეს. ხო, ამერიკაში. არავინ არ არის საერთოდ? იქით? სად იქით? ნანუკასთან? არა. არავინ არ არის? არა. აი, დაველოდებით მაშინ, რა პრობლემა. კარგით. გოგიჩაიშვილი გენაცვალე არ არის მოსული, კაკაბაძე გენაცვალე ირაკლი, ჩემი მეგობარი ამერიკაშია. დაველოდოთ, რა ვქნათ, ჩვენ საწყალი ხალხი. შენთან მოვიდეთ. ხო და გიორგი. მომისმინე, ვინმე არის ჩვენიანი? ვინ გაინტერესებს? ეხა რა მიდა, იცი? შენ ნაიჩოს, ნაიჩოს ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი და კარგი წამყვანი. და ჩემი მისვლა ხო რეიტინგული იქნება შენი აზრით? გადაცემაში? ხო. სტუმრის სტატუსით. მინდა მოხვიდე. ხო და მინდა რა. ძალიან მაგარი ისტორია მაქვს მე და მიშა სააკაშვილი ერთად რაღაცას. არც ვაპუჭებდი, რაღაცა ძველი ისტორია მეგობრული და. გავაკეთოთ რა. სასაცილოა? ძალიან. კაი. ხო და აი რა შეიძლება მალე რა. ერთი ისტორია გაქვს? ეს ასეთი და სხვები ბევრი რა. და მე დავჯერდ გავიარო და მომიწვიეთ რა სტუმრად. რატო აკეთებ, იცი? გამაზდა რაღაცების ამომენ რო იკერძეებული არხიაო, ესაო, ისაო და იბლოკება ტიპებიო და მე ამჯერ ამას. ბარაკი. სხვა რამე პრობლემა? არა, მინდოდა მეკითხა. გამარება შემიძლია რა? არა, მინდოდა მეკითხა იმედის მფლობელი ვინ არის მეთქი, იმიტომ რომ იმას ვათხოვნინებდი რა, იგე? ხო და არ იცი, ხო და მე ვიცი ზუსტად რა არის. ეს გახავთ ქალბატონის ტემპლაზე ნანუკას პროდიუსერი, ხო ესეა? კი. რა საქმეზე მოვედი ახლა? კარგად გარეშე. ის მენშალ. სტუმრად მიმიწვით რა. გადაცემაში? კი ბატონო, მაგრამ რა თემაზე კონკრეტულად? ნებისმიერ თემაზე ვაპარკებ. რა მინდა, იცი? ისი გარკვეულ მინდა, იცი? რუსტავიოში ვერ გავარკვი, ცოტა დახურული არ ხარ. აი, თქვენთან ნორმალური მიღებაა რა. კი ბატონო. ამომენ რომ არიან დაბლოკილი პერსონები, რომლებიც გაჩენაც არ შეიძლება არხზე. და ჩემი სტუმრობით რეიტინგი ხო იქნება რა? შენი აზრი? ჩემი აზრით და გააჩნია თემას, თემა ხო, ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერ თემაზე დავილაპარაკებ, ხო იცი? შემილია მოყვე. და შეიძლება ილაპარაკო დაშები როგორ ყავდა სიტყვაზე. მე და მიშა სააკაშვილის ეგეთი ამბები შემილია მოყვე. ხო იცი ჩვენ მეგობრო? კატ ერთად დადიოდი? ნუ ეგ საკეთებაა რა, ერთად დავდიოდი, დადიოდი. მოიგებ შალო, ძალიან საინტერესო თემაა. ხო, ყველაფერი შემილია მოყვე. კი ბატონო. როდის მოყვეთ პასუხს? ასოხს აი თემის მიხედვით ეხა შენ ხო იცი გადაცემები როგორი იგეგმება ჩემზე კარგად იცი? ასე რომ ისა თემის მიხედვით როცა იქნება საშუალება დაგირეკა. ხო, მაგრამ პრობლემა ხო არ არის არანაირი. ერთ თვეში ხო შეიძლება რომ მოხდეს? შეიძლება. დიდი მადლობა. კაი ბატონო. აი ასე უნდა დახვედრა. მე დავბრუნდი ძვირფასოთელი მაყურებლებო, თქვენ ნახეთ რომ რუსთავი ორის და იმედის დახვედრა იყო ძალიან განსხვავებული. რუსთავი რაღაც სპეცსამსახურული იყო, იმედი ისეთი რა. ყოველ შემთხვევაში ვერიფიქრებ, რომ ეს ხალხი ეს გადაცემას აკეთებს.
აკეთებენ იმედზე ვამბობ. მოკლედ, უახლოესი ერთი თვის, ორი კვირის, სამი კვირის მანძილზე თუ მიხილეთ ამ გადაცემებში, რომელიც მე მოვიარე ხომ კარგი, თუ არ მიხილეთ მაინც კარგი, იმიტომ რომ რაღაცები ნათელი იქნება. მომავალ შეხვედრამდე.